Sagareu sarkmit de saministru 16 decembrie Genevis molaparekebata me 14 raundis shedegebis shepasebebs aketebs, romelzes ganihilebuda sakartvelos okupirebul regionebshi usaptkhobisa da stabilurobis aseve devnilta dabrunebis sakitkhebi. Ofitsialur tserilshi natkvamia, samzukhvaroa rom Moskovi da misi marionetuli rezhimebi kategorikulad uarqopes saerteshorisho dagiarebul usaptkho da ghirseuli dabrunebis printsips. Kartuli mkhare moutsodebs tanatamjdomarebs gamokhaton upro mkvetri pozitsia saerteshorisho samartlis mishnelobis შესახებ, მხოლოდ პრინციპების ადმინტკიცეულებით შესაძლებელი გახდება იმ საკითხებზე პროგრესის მიღწევა, რომლებიც განიხილება მცირე სამუშაო ჯგუფის ფარგლებში. თუმცა მიღწეულია გარკვეული წინსვლა ცხინვალის რეგიონში და მიმდებარე ტერიტორიებზე წყლისა და გაზის მიწოდების საკითხთან დაკავშირებით. ქართული მხარე კვლავაც მიაქცევს დიდ ყურადღებას, თუ როგორ კმაყოფილდება დასაჭირში მყოფი მოსახლეობის ძირითადი მოთხოვნილებები. ვიმედოვნებთ, რომ ეს წმინდა ჰუმანიტარული საკითხები არ იქნება უსაფუძვლოდ პოლიტიზირებული და ისედაც დაუცველ მოსახლეობაზე ეს უარყოფითად არ აისახება. მონაწილეები შეთანხმდნენ მოლაპარაკებათა 15 რაუნდი გამართონ 2011 წლის 4 მარტს. Ეს არის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება ჟენევის მოლაპარაკებათა 14 რაუნდის შედეგების შეფასებაზე.